Rainier at home. Motion. Mankanari Gamosho Biuliata Srasumuta Tramet Zels, Factura Tari Samos Dairtit, please. Privilegiac Bevrida and Nurat Kmonda, Minusevitsak Tavisi. Chevidines Mankana Atasras Otmots the text match. At Gilobrim Idri Becaure Bisgan Mankana normal Urgomario Bashe for machinats. Maragadout with a Cheme Burat Tanamedrovis to the Mometsko Hoda. Narrow words head out at Gamovida, Hapatiura Gamovida Zigi Truly Electro Paketi Anu Panjrebi. Ага როგორც ხედავთ, აწევა დაწევა, ანუ გვერდებზე ოთხივე ფანჯარა იწევა გვევით. ამასთან ერთად ელექტროსკამები, გვაქვს სავარძლები, მთლიანად ელექტრონულია, ანუ გაწევა, გამოწევა, წინ უკან ზევით გვევით და ყველანაირად. ხო. ესა ამასთან ერთად მანქანა აღჭურვილია ვიდეო რეგისტრატორით და უკანახედვის კამერით. უკანახედვის კამერას აქ თავისებური ფუნქცია, აგერ ვაჩერებ ფუნქცია და ამ დროს უკანახედვაში პარკინგ კონტროლი და რამე ყველაფერი როგორც ხედავთ. ხო. Агрет ве манкана ахчурвилия мацибарит агер ари. Хо, популярული манканები იყო ეს 70-იან წლებში. ეს იყო ჩემი ოცნების მანქანა. Патара რო ვიყო ბავში მე სულ იმას ფიქრობდი მეთქი როდესღაც მეყოლებამ ნაირი და ნამდვილად მეყოლა კიდევაც.